Mikhaladze, uplevadam celu guerteba, pirda pretesh, tsagam shdobis khalton tamta. Madloba rom khart chventan ertat. Moglet iniciativi shesakheb da suruli shesakheb, romelis premierma gaajghera, tkven ukve informirebuli khart. Aris to ara autslebeli es sakitqi daregulirdes konstitutsiit. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პრინციპში ეს არ არის პირველი განცხადება, რომელიც ამ საკითხზე პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. Და უნდა ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი ჭარბი რეალობის შექმნა ხელისუფლების მხრიდან, და როდესაც ის LGBT საკითხებს იყენებს გარკვეული პოლიტიკური, იდეოლოგიური განწყობების შექმნისთვის და რეალურად ის ამ საკითხის ზედაპირზე ამოტანით ცდილობს უგულებელყოს ის სერიოზული სოციალური თუ უფლებრივი ჩაგვრის ფორმები, რომელსაც LGBT პირები განიცდიან. დღეს ქორწინების საკითხზე ლაპარაკი საქართველოს დღის წესრიგში არ დგას და ამაზე რიგ შემთხვევაში თავად LGBT თემის სათემო ორგანიზაციების კი უთითებენ და ამდენად ამაზე აპელირება და პოლიტიზირება ამ საკითხის, რა თქმა უნდა, არის ამ საკითხის პოლიტიკურ დისკურსში გადაყვანა და იმ სერიოზულ პრობლემებზე უარის თქმა, რომელსაც LGBT თემის წევრები საქართველოში აწყდებიან. ამიტომ მე მინდა, რომ პირიქით მოხდეს საკითხის დეპოლიტიზება და ამ საკითხზე მსჯელობისას ჩვენ უფლებრივ, თქვათ, განზომილებაში დაუბრუნდეთ და გაუცდეთ მაქსიმალურად პოლიტიკურ განზომილებას, იმიტომ რომ ბუნებრივია, რომ ეს იქნება საკითხი, რომელთანაც დაკავშირებული იქნება საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსიც და ეს შიდა, თქვათ, კონტექსტშიც სხვადასხვა პოლიტიკური განხილვების საკანი გახდება. თამთა, ჩვენ ვიცით ქვეყნები, სადაც ამ საკითხთან დაკავშირებით რეფერენდუმი ჩატარდა და საზოგადოების უმრავლესობის აზრი იქნა გათვალისწინებული. შენ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ ვინ უნდა გადაწყვიტოს საქართველოში, რა უნდა ეწეროს სიტყვაზე კონსტიტუციაში, რაც პრინციპში წერია სამოქალაქო კოდექსშიც. ანუ ეს მთავრობამ ერთპიროვნულად უნდა გადაწყვიტოს თუ არა? პირველ რიგში ხაზი უნდა გაესვას იმ გარემოებას, რომ ქორწინების თანასწორობის საკითხი მინდობილია თვითონ ქვეყნებზე, ეროვნულ ხელისუფლებებზე, თუ როგორ გადაწყვეტავენ ამ საკითხს. ამ შემთხვევაში ამერიკაში LGBT აქტივისტების უფლებებისთვის ბრძოლის პროცესმა და ზოგადად სამოქალაქო ცნობიერებამ საზოგადოება მიიყვანა ამ გადაწყვეტილებამდე. თქვათ, იგივე ევროკავშირის ქვეყნებში ესეთი პოლიტიკური კონსენსუსი ამ საკითხის მოწესრიგებაზე არ არსებობს. თუმცა, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა ის განმარტებები, რომელიც ამერიკის უზენაესმა სასამართლომ გააკეთა, როდესაც მან თქვა, რომ ქორწინების თანასწორობის საკითხი ეს არის ის საკითხი, რომელიც ადამიანს, როგორც ღირებულებას, მისი ავტონომიური ღირსების ნაწილია და მისი თავისუფლების ნაწილია. ამიტომ მან ეს ადამიანის ფუნდამენტური უფლებებიდან გამოიყვანა. რა თქმა უნდა, მე ველოდები იმას, რომ ამ საკითხზე ჩვენს რეალობაშიც იქნება სერიოზული დისკუსიები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ ერთის ხრის კონცეპტუალური და მეორის ხრის უფლებრივი, თქვა, საფუძველი, რომელიც ამ აღიარებას თანხდევდა ამერიკაში. მე შემიძლია შევეხო იმ ძირითად კონცეფციებს, რომელიც ამერიკის უზენაესმა სასამართლომ გამოიყენა ამ საკითხების გადაწყვეტის დროს. ერთის მხრივ სასამართლომ ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ოჯახის განმარტება არ არის ერთგვაროვანი და სტატიკური და ის წლების განმავლობაში უკუნეების განმავლობაში იცვლებოდა. ჩვენთვის ცნობილია, ვთქვათ, ისტორიულად გარიგები შექმნილი ოჯახები, ისეთი ოჯახების კონცეფცია, რომელიც ქალთა ჩაგვრაზე და ვთქვათ, გენდერულ არათანასწორობაზე იყო დაფუძნებული, თავის მხრივ ცვლილება განიცადა LGBT საკითხებმაც. თუ რაღაც პერიოდში ჩვენ ხედავდით, რომ საერთოდ ასეთი იდენტობის ქონა კრიმინალიზებული იყო, დღეს მეცნიერება და ფსიქოლოგია საუბრობს იმაზე. თავი, მაინც თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ჩვენს რეალობაში არის ის, რომ საკითხის პოლიტიზება არ უნდა მოხდეს და დაიწყოს ამ თემაზე ჯანსაღი დისკუსია და მსჯელობა. იმიტომ რომ ამ საკითხის პოლიტიზირება მთლიანად LGBT საკითხების და თემის წევრების მარგინალიზაციას გამოიწვევს. დიდი მადლობა, ეს თამთა მიქელაძე იყო.